თემები, რომლებიც გვეხება, საკითხები, რომლებიც ყოველთვის აქტუალურია. ყოველ ოთხშაბათს 21 საათსა და 30 წუთზე ტელერადიო კომპანია ქვემო ქართლი წარმოგიდგენთ რადიო იმედის გადაცემას გამოცდებიდან გამოცდებამდე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. რადიო იმედი. ვუსმენთ ერთმანეთს. FM 105.9. იწყება გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. დღეს ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო და აქტუალური თემა. ეს არის პირველ კლასელთა საყოველთაო რეგისტრაცია და ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება დიმიტრი ბერიძე, განათლების მართვის საინფორმაციო სისტემის უფროსი. მოგესალმებით და დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისათვის. მართლა ძალიან საინტერესო და აქტუალური თემა არის. 8 მაისს იწყება საყოველთაო რეგისტრაცია. თუმცა იქნებ თქვენ ჩვენ მსმენელებს მოუყვეთ რეგისტრაციის ეტაპებისა და პროცედურების შესახებ. მოგესალმებით, მივესალმები თქვენს რადიო მსმენელს. მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ, რომ განათლების მართვის საინფორმაციო სისტემა უკვე წლებია ახორციელებს რეგისტრაციას, პირველ კლასელთა რეგისტრაციას წარმატებით და წელსაც, როგორც წინა წლებში მზად ვართ აბსოლუტურად იმისთვის, რომ ხარვეზების გარეშე მოხდეს ეს ამ პროცესის წარმართვა. აუცილებლად აღსანიშნავია, რომ ეს პროცესი იყოფა სამ ნაწილად, სამ ეტაპად. პირველი არის ის, რომ ბავშვები, მომავალი მოსწავლეები, რომლის დედმამიშვილებიც დადიან ამა თუ იმ სკოლაში, რომ მოხდეს მათი პრიორიტეტად დარეგისტრირება, ასევე მათი მშობლები თუ ასწავლიან კერძოდ ამ სკოლაში და მესამე ის, რომ თუ ერთი ან ერთზე მეტი ბავშვი ერთდროულად შედის სკოლაში ერთი ოჯახიდან, იგულისხმება ჯგუფები და სხვადასხვა მიზეზების გამო შეიძლება მასაკთან მიმართებაში იყოს ისე, რომ ერთად შევიდნენ და-ძმანი სკოლაში. ეს არის პირველი ეტაპი, რომელიც დაიწყო 10 აპრილს და გაგრძელდა 27 აპრილამდე და მათ მშობლებს საშუალება ჰქონდათ, რომ 30 აპრილიდან 7 მაისის ჩასვლით მიეტანათ ის საჭირო დოკუმენტაციები, რომლის მიხედვითაც იურიდიულად ბავშვებს თავის შვილებს დაარეგისტრირებდნენ. რაც შეეხება მეორე ეტაპს, რომელსაც წლებია დავარქვით და არის ცნობილი როგორც საყოველთაო რეგისტრაცია, რომელიც ხორციელდება განათლების მართვის საინფორმაციო სისტემის მიერ შექმნილი ვებგვერდის registration MSG-ის საშუალებით და შესაძლებელია ქვეყნის და არა მარტო ქვეყნის მსოფლიოს ნებისმიერ კუთხიდან მშობელმა დაარეგისტრიროს თავისი შვილი მისთვის სასურველ სკოლაში. ეს პროცესი იწყება 8 მაისს ზუსტად დილის 9 საათზე და გრძელდება 8 ივნისის ჩათვლით, ხოლო აუცილებელი საბუთების წარდგენა აღნიშნულ სკოლაში ხორციელდება 11 ივნისიდან 30 ივნისის ჩათვლით. აუცილებელი საბუთის ჩამონათვალზე ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ეს ინფორმაციაც მნიშვნელოვანია და უნდა იცოდნენ მშობლებმა თუ რა დოკუმენტაციის მომზადება დასჭირდებათ მათ, მაგრამ მინდა დაუბრუნდე საყოველთაო რეგისტრაციის საკითხს. თქვენ აღნიშნეთ, რომ 8 მაისს იწყება ზუსტად დილის 9 საათზე და 8 ივნისამდე გრძელდება, მაგრამ როგორც წესი 8 ივნისს უკვე ძირითადი ადგილები შევსებული არის ხოლმე. ვერ ვიტყოდი, ჩვენ გვაქვს კატალოგი MSG სადაც შეუძლია დაინტერესებულ პირს მშობლებს რომ შევიდნენ და ნახონ. ადგილები მართლაც არის ვაკანტური, არც თუ ისე პრიორიტეტულად არის პირველი ეტაპი წარმოდგენილი და ეს სტატისტიკა დევს და შეუძლიათ რომ ნახონ, რა პროცენტებით არის დარჩენილი ადგილები. ანუ თქვენ გულისხმობთ პირველი ეტაპის თუ არის სკოლები, სადაც უკვე აღარ არის დარჩენილი ადგილები, იმიტომ რომ ხშირად ვრცელდება ასეთი ინფორმაცია, რომ თქვათ აი პირველი ეტაპის დასრულების არის რაღაცა გარკვეული რესურსი არის ყველა სკოლაში. ისეთი სკოლა რომ ამოწურული იყოს, ესეთი ჯერჯერობით საჯარო სკოლებში არ არსებობს. 8 მაისი დილის 9 საათი არის ძალიან საპასუხისმგებლო დრო პირველ კლასელთა მშობლებისთვის და რა თქმა უნდა არის ძალიან დიდი აქტიურობა იგივე თქვენს ვებგვერდზე და ყველას უნდა სწორედ ამ დროს დაარეგისტრიროს თავისი შვილი და მოასწროს მისთვის სასურველი სკოლის შერჩევა. რა არის თქვენი რეკომენდაცია, თქვენი რჩევა? მესმის რომ არის მარტივი სქემა, მაგრამ იქნებ მშობლებს მივცეთ რეკომენდაცია. ჯერ პირველ რიგში იმისათვის რომ ბავშვი დარეგისტრირდეს და გახდეს პირველი კლასის მოსწავლე ასაკობრივ ზღვართან მიმართებაში თუ არის რა მოთხოვნას უნდა აკმაყოფილებდეს. მოგეხსენებათ 17 სექტემბერს იწყება სწავლა.
ბავშვს, რომელსაც 17 სექტემბრამდე 17 სექტემბრის ჩათვლით შეუსრულდა 6 წელი, მხოლოდ მას შეუძლია კანონით რომ წავიდეს 2018 წელს სასწავლო წელს და რაც შეეხება თვითონ რეგისტრაციის პროცესზე ვიტყოდი, რომ სისტემა არის აბსოლუტურად გამართული, არის ძალიან მარტივი, არის რამოდენიმე ველი შესავსები, პირველი რა თქმა უნდა არის ველი შესავსები მოსწავლესთან დაკავშირებით, ბავშვთან დაკავშირებით, იქ არის რომ არის თუ არა მოქალაქე იქ ეგრეთ წოდებული წიჩკა უნდა მოინიშნოს, უნდა მონიშნოს აუცილებლად. შემდგომ არის პირადი ნომერი, სახელი, გვარი და ირჩევს, ხო, და მე გადადის უკვე მშობლის მხარეა, სულ არის 4, ასე ვთქვათ, გვერდი გასავლელი. ამასთან მიმართებაში მშობელმა აუცილებლად უნდა შეასწროს თავისი რეკვიზიტი და უნდა მიუთითოს ტელეფონის ნომერიც, რათა დარეგისტრირების დასრულების შემდგომ მიუვიდეს SMS სახით, რომ ის დარეგისტრირდა. მშობლის მხარეს ივსება რა თქმა უნდა თავისი რეკვიზიტები, ტელეფონის ნომერი, გადადის შემდეგ და უკვე ერთი გვერდი არის მიზღვნილი ზუსტად სკოლის არჩევას, რაც თავში გვეგულისხმობს, რომ რეგიონს ირჩევს, რეგიონის ქალაქის მიხედვით ირჩევს მერე სასურველ სკოლას. აქ ერთ რეკომენდაციას მივცემდი, ვიცი რომ განსაკუთრებით იმ მშობლებს, რომლებსაც შვილი პირველად მისდით სკოლაში, აქვთ მღელვარება და ბევრი კითხვა აქვთ, რომ როგორ მოასწრებენ, აუცილებელია იცოდნენ, რომ თუ დაუშვათ თვლიან რომ იმ სკოლაში ან არის რაღაც ისეთი სკოლა, სადაც მოთხოვნა ძალიან ბევრია, აუცილებლად განიხილონ ალტერნატიული სკოლა და თუ ვერ მოხერხდა დარეგისტრირება მიზეზების გამო, იმიტომ რომ მოთხოვნა ძალიან დიდია, აუცილებლად კონდეთ ალტერნატიული სკოლა მხედველობაში, რომ მოახდინონ დარეგისტრირება ალტერნატიულ სკოლაში. წინასწარ თქვათ, აი ეს ცალკეული მონაცემები გქონდეთ შეგროვებული, თქვათ, არ ვიცი, რაღაც რჩევებს აძლევენ ხოლმე ხომ მშობლები ერთმანეთს, რომ უფრო სწრაფად შეძლონ, თქვათ, რეგისტრაციის გავლა, თუ გექნებათ ისეთი მე ვეტყოდი პირველ რიგში, რომ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს იმას, ხა ღამის გათენებას და დალოდებასო თითქოს სისტემა შეიძლება 6-ზე გაიხსნას ან 5-ზე, ან დილის 8 საათზე, ან 9-ის 9:30-ზე, ასეთი ამარ არსებობს. ყველა ვარიანტში ეს აუცილებლად იქნება დილის 9 საათი და აუცილებლად ის საჭირო მონაცემები რაც აქვთ, გქონდეთ წინასწარ მომზადებული ის პირადი ნომერი, თავიანთი რეკვიზიტები, ელექტრონული პოსტის მისამართი, ეს ყველაფერი წინასწარ გქონდეთ, რომ კომპიუტერში უკვე registration MSG-ზე როცა შევლენ მოასწრონ, ასე ვთქვათ, ამ ყველა მონაცემების შეყვანა. ერთადერთი შემთხვევა, როდესაც ვერ დაარეგისტრირებს მშობელი პირველ კლასელს, არის როდესაც ასაკობრივი ზღვარი, ხო? გარკვეული არ მიცემს პროგრამას საშუალებას. არ მიცემს, რა თქმა უნდა, ჩაკეტილია ეს კანონია და ყველა კანონს უნდა დავაყენოთ. რაც შეეხება კერძო სკოლებს, არის თუ არა იქ იგივე რეგულაცია და ვთქვათ, იქ რეგისტრაციასთან დაკავშირებით, კერძო სკოლის მოსწავლეები. რაც შეეხება კერძო სკოლებს, კერძო სკოლებში დარეგისტრირება ხდება 10 აპრილიდან და გრძელდება 16 ივლისამდე და თვითონ მშობელმა უნდა მიმართოს კერძო სკოლას და თვითონ კერძო სკოლა. ისინი აერთვებიან ამ პროცესში. ბატონ დიმიტრი, თქვენ აღნიშნეთ, რომ თუ შევსებული არის ადგილი კონკრეტულ სკოლაში, აუცილებლად გქონდეთ კიდევ ერთი, ვთქვათ, ალტერნატიული სკოლა შერჩეული. ვთქვათ, მოხდა, აი ხშირად არის, როდესაც აი ეს უზიარება ხოლმე ერთმანეთს გამოცდილებას, რა თქმა უნდა, მშობლები აი ამ რეგისტრაციის პროცესში ძალიან აქტიური არის ხოლმე სოციალური ქსელი, ყველა თავის დაბეჭდილებას წერს და თუ თქვათ არის შესაძლებელი არეგისტრირებ მოსწავლეს კონკრეტულ სკოლაში, არ არის იქ შევსებული არის ადგილი, სხვა სკოლაში დაარეგისტრირებ და ამ დროს ამოწმებ და ხედავ, რომ შენთვის ასურველ სკოლაში ადგილი გათავისუფლ. აი რაღაცა 5 წუთის განმავლობაში ხდება. აი როგორ მოიქცეს ამ შემთხვევაში? არის ჩვენ ვებგვერდს აქვს ასეთი ღილაკი რეგისტრაციის გაუქმება და მშობლისგან შევსებული რეგისტრაცია ერთი ასე ვთქვათ ღილაკის დაჭერით შეძლებს რომ რეგისტრაცია გააუქმოს და დაუბრუნდეს ისევ თავის საწყის პოზიციას. თუ მოხდა ისე რომ არ შეივსო ის ადგილი რაღაცა მიზეზის გამო და გამოთავისუფლა ეს სადაც შეუძლია რომ ინახოს იგი კატალოგ MSG-ს საშუალებით ვაკანტური ადგილი შეუძლია ნებისმიერ დროს გამოათავისუფლოს და აქვე ვიტყოდი რომ აზრი არ გაიფანტოს მესამე ეტაპს აქვს ზუსტად აი ესეთი მნიშვნელობა ამის მნიშვნელობა ზუსტად რომ იმ პერიოდში როდესაც მეორე ეტაპი მორჩა და 11
ივნისიდან 30 ივნისამდე საბუთები დაუშვათ რაიმე მიზეზის გამო ვერ წარმოადგინა მშობელმა ან გადაიფიქრა და არ გააუქმა თვითონ ხელით ეს რეგისტრაცია, რა თქმა უნდა სკოლა იტოვებს უფლებას კანონით რომ ეს რეგისტრაცია გააუქმოს. ზუსტად ამიტომ მესამე რეგისტრაციისას, რომელიც იწყება 2 ივლისს და გრძელდება 16 ივლისამდე, ყველა ის ადამიანი და მშობელი, რომელმაც პირველი და მეორე ეტაპი ვერ გამოიყენა და ნახა რომ მესამეში დაუშვათ რომელიმე სკოლაში არის ვაკანტური ადგილი, შეუძლია რომ ეს მესამე ეტაპი, ასეთი გადაკონტროლების ეტაპს ვეძახით ამას, შეუძლია რომ შეავსოს უკვე, იმიტომ რომ რამდენი ადგილი არის გამოყოფილი ძალიან მოკლედ რო გიპასუხოთ და ჯერჯერობით არ. ეხლა რამდენი ადგილი არის სრულად ვაკანტური 70000-მდე მოსწავლეზე და რეგისტრანტების მოსწავლეების რეგისტრაცია, წინასწარი მონაცემების, რომელიც სერვისების განვითარების საკითხად და ჩვენ ყოველ წამიერად ვიღებთ ამ მონაცემებს, არის დაახლოებით 50000-ზე მეტი ბავშვი. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ ვისაუბრეთ პირველ კლასელთა რეგისტრაციაზე. ბატონმა დიმიტრი აღნიშნა, რომ საყოველთაო რეგისტრაციაზე და წელს არის გამოყოფილი 70000-მდე ვაკანტური ადგილი, თუმცა წინასწარი მონაცემებით 70000, თუმცა 55000-ზე მეტი არ იქნება პირველ კლასელთა. წარმატება ვუსურვოთ პირველ კლასელებს და მათ მშობლებს პირველ რიგში რეგისტრაციის პროცესში. კიდევ ხომ არ დაამატებდით, თქვათ, რაიმე რჩევას, რეკომენდაციას ხო არ მისცემდით, ან საგულისხმო ინფორმაციას, რომელიც მათ კიდევ უნდა იცოდნენ ამ მსმენელებისთვის, რომლებიც ახლა შემოგვიერთდნენ. რაც შეიძლება ნაკლები მღელვარებით გააკეთონ ეს პროცესი, ჩვეულებრივად თუ დაუშვათ საერთოდ კომპიუტერული უნარები არიან ესეთი მშობლებიც ალბათ დამეთანხმები, რომელსაც კომპიუტერული უნარები ნაკლებად აქვთ და შეუძლიათ რომ თხოვონ მესამე პირს, ოჯახის წევრს დაუშვათ ეს პროცესი ჩვეულებრივ ნორმალური დონის უნარჩვევების მქონე პიროვნებას შეუძლია ერთ წუთში თავისუფლად ეს პროცესი დაიწყოს და დაასრულოს. მე მსმენია რომ 30 წამშიც და 40 წამშიც გაუკეთებიათ ეს პროცესი. ანუ დროის მომენტი რა თქმა უნდა სამწუხაროდ არის, თუმცა არ დაგვაუწყდეს რომ ჩვენ ეს პროცესი თუ მთლიანად სკოლაში გადავიტანეთ და ცოცხლად ვაქციეთ ეს პროცესი მთლიანად. ნუ იქ ძალიან რთული იქნება ალბათ ის ცოცხალი რიგები, ასე შემდეგ. ანუ უკვე ჩვენ რა თქმა უნდა დიდი ხანი ამას ელექტრონულად ვახორციელებთ, რაც ეს არის ძალიან დიდი რაც აქვს ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა რომ ელექტრონულად სახლიდან გაუსვლელად, ანუ მაქსიმალურად კომფორტულად შევქმნით ეს პირობა და რა თქმა უნდა აქვს რამოდენიმე სკოლას, რამოდენიმე უბანს, პრიორიტეტული არიან რამოდენიმე სკოლები, სადაც მოთხოვნა დიდია ამ მიმართულებით, თორე მაგალითად ახლა არის ადამიანები, სადაც მუშაობენ იმ უბანში და წლებია მუშაობენ, აქვთ სურვილი რომ შვილის სამსახურთან ახლოს ყავდეს და თუნდაც შეიძლება არ იყოს ჩაწერილი იქ და იმ უბანში არ ცხოვრობდეს. ასეთი სკოლებიც არსებობს. შესაბამისად მოთხოვნა ძალიან დიდია და ყურადღებითა და მაქსიმალურად ნაკლები მღელვარებით უნდა მოხდეს ამ პროცესის. ანუ არის რამოდენიმე სკოლა, სადაც არის განსაკუთრებული. რა თქმა უნდა იქნება, არის ასე იდენტიფიცირებული, ჩვენ სტატისტიკურად არ გვაქვს, იმიტომ რომ თვითონ პროცესის მომენტში რომელ სკოლას რამდენი ადამიანი, ასე ვთქვათ, ერთდროულად ცდილობს დაარეგისტრიროს ამის იდენტიფიცირებას, რა თქმა უნდა, ცოცხლად რთულია, რომ იმას გამოვავლინოთ, მაგრამ რა თქმა უნდა, ძლებია არის საუბარი და ამაზე ვისმენთ კიდევაც, რომ რამოდენიმე სკოლაზე არის ძალიან დიდი მოთხოვნა. შესაბამისად, მივმართავ მათ, რომ ალტერნატიული სკოლების განხილული კონდეთ ალტერნატიული სკოლები და იმ შემთხვევაში თუ ვერ მოხერხდა მათი მათთვის პროექტულ სკოლაში შვილის დარეგისტრირება აუცილებლად გადაერთოს ალტერნატიულზე. თუ თქვა წინაწლების გამოცდილების გაზიარება მოხდა და აი ამ სკოლებში, სადაც მეტნაკლებად უფრო დიდი მოთხოვნა არის, მოხდა ადგილების გაზრდა, თუ აი ეს არის უწყვეტი ჯაჭვი და ბევრ რამეზე არის დამოკიდებული, თქვათ. რა თქმა უნდა, ადგილების გაზრდა ასე მარტივად რა თქმა უნდა ვერ მოხერხდება, იმიტომ რომ ეს ინფრასტრუქტურულ თემებთან არის დაკავშირებული, თუმცა სახელმწიფოს რა თქმა უნდა, სკოლის რეაბილიტაციის და სკოლების მშენებლობის პრიორიტეტი აქვს. ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი უბანი, მაგალითად დიდი ღომში, სადაც ერთი სკოლაა და იქ მოსახლეობა იზრდება, რა თქმა უნდა, არის სკოლები, სადაც რა თქმა უნდა არ ყოფნის ადგილზე მოსახლეობას. ეს რა თქმა უნდა სახელმწიფოს პრიორიტეტია და განათლების სამინისტრო ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ასეთი ადგილების იდენტიფიცირება მოხდეს და სამომავლო პროექტებში მოხდეს მათი სკოლების ან რეაბილიტაციის გაფართოების, ბლოკებად დამატების დაუშვათ, ან ახალი სკოლების შენობა. ანუ 8 მაისს დილის 9 საათზე დაიწყება საყოველთაო რეგისტრაცია, რომელ ვებგვერდზე უნდა შევიდნენ?
უნდა შევიდნენ registration წერტილი, ემის წერტილი G და იქვე ნახავენ კატალოგს ლინკია, სადაც გადავლენ და ნახავენ თავიანთი სასურველ სკოლების ვაკანტურ ადგილებს ბავშვებისთვის. და იქვე შეუძლიათ გაეცნონ ინსტრუქციას, დეტალურ ინსტრუქციას რეგისტრაციის პროცესის შესახებ. ბატონ დიმიტრი, განათლების მართვის საინფორმაციო სისტემა, განსაკუთრებით თქვენი სამსახური განსაკუთრებით აქტუალური ხდება ხოლმე ამ პერიოდში პირველ კლასელთა რეგისტრაციასთან დაკავშირებით, მაგრამ დღეს მინდა ზოგადად ვისაუბროთ თქვენი სამსახურის შესახებ, მისი საქმიანობის, ამომავლო გეგმების, მისი ფუნქციების შესახებად. განათლების მართვის საინფორმაციო სისტემა ყველაზე ღია დაწესებულებად დასახელდა წელს, ხო? და უკვე მეორედ ეს არ არის პირველი წელი. რა არის თქვენი საქმიანობის ძირითადი მიზანი და მთავარი პრიორიტეტები? ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ ძალიან დიდი პასუხისგებლობა მაქვს, როდესაც საუბრობ ემისის ითქმის ასე საერთაშორისოდ მოკლედ ასე ითქმის განათლების მართვის საინფორმაციო სისტემა ძალიან დიდი პასუხისგებლობით ჩვენ ვეკიდებით განათლების საკითხს და მთლიანად განათლების სფეროსთვის რაც კი რამე ელექტრონული რესურსია და რაც კი საინფორმაციო ტექნოლოგიებთან ხელისწვდომა და ბაზებია რომელთანაც სადაც შემოდის მთლიანად ეს ზოგად განათლება როგორც ზოგადი განათლების მიმართულებით ასევე უმაღლესი და ასევე პროფესიული განათლების კუთხით ჩვენ ამ ინფორმაციას ვამუშავებთ, ვინახავთ, ვაყალიბებთ და ვნერგავთ მართვის საინფორმაციო სისტემებს, რის საშუალებითაც მთლიანად განათლების სისტემას ეძლევა საშუალება, რომ მენეჯმენტი წარმართონ 21 საუკუნის ტექნოლოგიებით, ასე ვიტყოდი. ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი ისეთი პროექტი, მარტო რა თქმა უნდა პირველ კლასელთა რეგისტრაცია არ არის, ასევე ყოველწლიურად წელიწადში ორჯერ მიმდინარეობს პროფესიული განათლების მიმართულებით რეგისტრაცია. ასევე უმაღლესების მიმართულებით ჩვენ ვითვლით გრანტებს, ავტომატიზაციაზე ვმუშაობთ, ახლა ავტომატიზირებული იყოს ეს პროცესი, ხარისხის კუთხითაც ჩვენ სულ მალე მოვუჩებით პროექტს, რომელსაც ქვია QMS-ი და რომელიც მიზანმიმართული იქნება, რომ აკრედიტაციისა და ავტორიზაციის პროცესი მთლიანად ავტომატიზირებული იყოს. ჩვენ გვყავს დიდი გუნდი დეველოპერების, სისტემის ადმინისტრატორების და ასევე, რა თქმა უნდა, იურისტების და ფინანსისტების, რომლის სინთეზის მეშვეობითაც განათლების მართვის საინფორმაციო სისტემა აბსოლუტურად ყველანაირ რესურსს ქმნის იმისთვის, რომ განათლება წავიდეს წინ და სკოლაში შექმნას გარემო, ასევე შექმნას გარემო, სადაც ინოვაციები იქნება წინ წასული და ამ ინოვაციებისა და ტექნოლოგიების საშუალებით მაქსიმალურად შევეცდებით, რომ სწავლის პროცესი გავხადოთ უფრო სახალისო და ბავშვი უფრო მეტად დაინტერესდეს. იცით თქვენ, რომ ყოველწლიურად სახელმწიფო ახორციელებს ეგრეთ წოდებული ბუქების შესყიდვას და რა თქმა უნდა ეს ბუქები ზუსტად მაგისთვის გამოიყენება, რომ სასწავლო პროცესში ბავშვებიც და მასწავლებლებიც ინტეგრირებული იყვნენ ამ ინოვაციური ტექნოლოგიებით. არის რამოდენიმე სხვა დიდი პროექტებიც, რომელსაც ვახორციელებთ და გვაქვს ძალიან დიდი მიზნები წინ, რომ სასწავლო პროცესი უფრო ხელმისაწვდომი გავხადოთ ერთის მხრივ და რა თქმა უნდა ყველა იმ სიპებისთვის და მართლობისთვის, რომელიც განათლების სისტემაში არიან ჩართული, მათ გაუვადვილოთ ინფორმაციაზე ხელისწვდომა და მათთვის რაც რა რესურსის დაჭირდებათ, ეს იქნება სტატისტიკური, ანალიტიკური თუ სხვადასხვა, მივაწოდოთ, რომ მათ უფრო ეფექტურად განახორციელონ მენეჯმენტი. აღსანიშნავია ის, რომ ID5 ჩვენ 2017 წლის მოღვაწეობის პერიოდისთვის საჯარო ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობის კუთხით გამოგვავლინა ერთ-ერთ ღია ორგანიზაციად. ეს არის ძალიან დიდი სიამაყე ჩვენთვის. იცით თქვენ რაოდენ დიდი ინფორმაციას ვფლობთ და ყოველთვის არის იმისთვის, რომ მიიღონ ინფორმაცია თუნდაც მოსწავლეებთან დაკავშირებით, დავუშვათ სასწავლო პროცესებთან დაკავშირებით, სხვადასხვა ინფორმაციები, რომლებიც რა თქმა უნდა არ არის პერსონალური ინფორმაცია, ჩვენ ასევე კრიტიკულ სუბიექტს წარმოვადგენთ, სადაც ვფლობთ ძალიან ბევრ პერსონალურ ინფორმაციას და შესაბამისად უსაფრთხოების სისტემებიც არის უმაღლეს დონეზე, რათა ეს მონაცემები დავიცვათ. და ამ ინფორმაციებს ვაწვდით, ასე ვთქვათ, რაც არ არის პერსონალური ინფორმაციები, ყველა ორგანიზაციას. და არ ვიცი, მე მგონი არ არსებობს ერთი ფაქტიც, სადაც ჩვენ დაუშვათ რომელიმე ინფორმაციაზე რაიმე შეზღუდვა გქონდა, ან დროულად არ მივაწოდეთ. ანუ ნიშნავთ თქვენ ორგანიზაციას. თქვენ როგორც აღნიშნეთ, ყველა საფეხურზე პრინციპში
ხართ ჩართულები, ხო? განათლების სისტემის ზოგადი გარდა იმისა, რომ ჩვენ თამამად შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე დიდ ქსელს ვემსახურებით, ეს არის საგანმანათლებლო ქსელი, როგორც პროფესიულების, ასევე ზოგად განათლების. ასე ვთქვათ, მოკლედ რო ვთქვათ, დაახლოებით 25000 კომპიუტერია ჩართული ჩვენს სისტემაში, გვაქვს სასერვერო, დიდი დატა ცენტრი, სადაც ინახება ეს ინფორმაცია, მუშავდება, გვაქვს უახლესი უსაფრთხოების სისტემები, საიდანაც კონტენტი, ასე ვთქვათ, ეგრეთწოდებული კონტენტი, ანუ შინაარსი იფილტრება, რათა არ მოხდეს არასასურველი ვებგვერდების სკოლებში გაშუქება და მოსწავლეებმა არ გამოიყენონ არასასურველი ვებგვერდების შესასვლელად ინტერნეტი. ჩვენ გვაქვს სტრატეგიაში უმრავლესი სკოლების ჩართვა ოპტიკური ბოჭკოვანი ქსელით. იცით თქვენ რომ სკოლებში, ყველა სკოლაში ინტერნეტი არის, მაგრამ ზოგ სკოლაში არის ოპტიკური ინტერნეტი, ზოგან არის ცოტა დაბალი მაღალმთიან რეგიონებში განსაკუთრებით, სადაც ოპტიკა ვერ მიდის. თუმცა მუშაობთ იმ პროექტზეც, რომ მაქსიმალურად მოხდეს სკოლების ინტერნეტში ჩათვლა, რათა ინოვაციურ ტექნოლოგიებთან წვდომა უფრო მარტივი გახდეს, როგორც მასწავლებელთათვის, ისევე მოსწავლეებისთვის. ბატონ დიმიტრი, თქვენ ისაუბრეთ ბუკის შესახებ, ესეც ხო ერთ-ერთი პროექტი არის. პროექტი შეგვიძლია რომ დავარქვა. არის ძალიან ბევრი პროექტია, ერთ-ერთი არის ბუკი, სადაც სკოლაში განსაკუთრებით ისეთ სკოლებში, სადაც მაღალმთიან რეგიონებშია, ან არ აქვთ ინოვაციურ ტექნოლოგიებზე ხელმისაწვდომი საშუალება, ეს ბუკი საშუალებას იძლევა სხვადასხვა ინტელექტუალური თამაშებზე ბავშვებს წვდომა ჰქონდეთ, სხვადასხვა ინფორმაცია მიიღონ, მასწავლებელმა სხვადასხვა დავალებები მისცეს. ანუ ეს რესურსი არის არა მხოლოდ მოსწავლისთვის, მასწავლებელისთვის. რა თქმა უნდა, მეთოდიკასთან არის თავსებადი, რა თქმა უნდა, სწავლების და მასწავლებელს შეუძლია იგივე ფიზიკაში, ქიმიის მიმართულებით, სხვადასხვა STEM-ის მიმართულებით ბავშვებს ამ ბუკის საშუალებით მისცეს სხვადასხვა დავალებები, სახალისო, რა თქმა უნდა, ისეთი დავალებები, რომლებიც რაღაც გუნდურ მუშაობას წარმოადგენს და უფრო მეტად სახალისოს და გუნდურს ხდის და უფრო მიმზიდველს. ვინ არიან ჩართულები თქვენთან ერთად აი ამ პროექტების განხორციელებაში? კიდევ ერთი პროექტი მინდა დავასახლო, მარკაპი, აი რას გულისხმობს ეს პროექტი, აი ამის შესახებაც რომ მივაწოდოთ ჩვენს მენელებს ინფორმაცია. იცით როგორ არის, ჩვენ მჭიდროდ თანამშრომლობთ, რა თქმა უნდა და ვართ განათლების სამინისტროს განუყოფელი ნაწილი და ზოგად განათლების მიმართულებით, რა თქმა უნდა, ემისი არის ჩართული, რათა ის შინაარსი და ასე ვთქვათ, მიმართულება, რომელიც ეროვნული სასწავლო გეგმით არის გათვალისწინებული, მაქსიმალურად ემისმა ეს გადაიტანოს ციფრულად, მაქსიმალურად ეცადოს, რომ ტექნოლოგიებით გამოსახოს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენ ყველამ ვიცით, რომ დღევანდელი მსოფლიო დგას ზუსტად ტექნოლოგიებზე და ვერ ვიტყოდი, რომ ძალიან უკან ვართ, მაგრამ სწრაფი ნაბიჯებით უნდა დავეწიოთ დანარჩენ მსოფლიოს იმისათვის, რომ დღევანდელი ბავშვი განსხვავდება, რა თქმა უნდა, და არის ძალიან დიდი გეგმები, განათლების სამინისტროს აქვს დიდი გეგმები იმისთვის, რომ ტექნოლოგიების განვითარების კუთხით და მეთოდიკის განვითარების კუთხით ეროვნულ სასწავლო გეგმაზეც მიდის ახლა მუშაობა, რომ ინოვაციურ და ტექნოლოგიებს ჰქონდეს განსაკუთრებული ადგილი, რათა ერთის მხრივ ვასწავლოთ სწავლება მასწავლებლებს და ბავშვებსაც უფრო მეტად ხელმძღვანელობა ჰქონდეს ინოვაციებთან და ტექნოლოგიებთან. იცით თქვენ რომ ახლა მე მაგალითად ჩემ თავზე ვიტყვი, ჩემთვის ახლა სკოლაში ინოვაციები და ტექნოლოგიები აბსოლუტურად არ იყო, უადგილო იყო, თუმცა დღეს ბავშვი, გამომდინარე იქიდან, რომ ასე ტექნოლოგიურ გარემოში ცხოვრობთ, ბავშვებს ვაკვირდებით კიდევაც, რამდენად ადვილად ითვისებენ ამას და ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ტექნოლოგიები და ეს ყველა აღჭურვილობა, ეს კომპიუტერი იქნება, იქ ადგილზე Wi-Fi სისტემა, რომლითაც წვდომა განხორციელდება, ხელმისაწვდომი იყოს ბავშვისთვის და თვითონ ბავშვები, სკოლის მოსწავლეებიც უკვე სხვანაირად მომზადებულები მოდიან სკოლაში და მათი უფრო მეტი ინტერესი გააჩნიათ და სკოლა შესაბამისად უნდა დახვდეს, რა თქმა უნდა, და მათ მოწონაზე. რაც შეეხება მარკაპი არის ერთ-ერთი ვებპორტალი ჩვენი, სადაც ბავშვებს საშუალება ეძლევა თავიანთი აზრები, თავიანთი პროექტები, თავიანთი ეს არის თავისუფალი სივრცე. რა თქმა უნდა, თავისუფალი სივრცეა და მარკაპში ასევე ნებისმიერი ტექნოლოგიების მიმართულებით ეს ამას ახლა Samsung-იდან ერგავს, Apple იქნება თუ Microsoft იქნება თუ Dell და ასე შემდეგ, ის დიდი კომპანიები, რომლებიც ინოვაციურ ტექნოლოგიებში არიან და მათ ხმის განვითარებაში ჩართული, შეუძლიათ რომ ეს ინფორმაციები მოიპოვონ. ასე ვთქვათ, ისეთი ვებპორტალია სახალისოც და ასევე თვითონ შეუძლიათ რომ რამე გამოგონება
შეულებრივად ჩაერთონ და აი ამ პროექტში. აუცილებლად საქმეა ის, რომ განათლების სამინისტრო და კერძოდ ემისი წლებია უკვე კომპანია Microsoft-ისგან Office 365-ს განათლების მიმართულებით ტარიფით ნერგავს უკვე წლებია და მთლიანად ხელმისაწვდომია მასწავლებლები, როგორც მასწავლებლებისთვის, ისე მოსწავლეებისთვის, რომ უფასოდ კონდეთ ელექტრონული პოსტა, უფასოდ კონდეთ ხელისწვდომა იმ Microsoft-ის პროდუქტებთან, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანია სასკოლო პროცესების განვითარებისთვის, ბავშვების განვითარებისთვის და ამას წლებია ვახორციელებთ. ბატონ დიმიტრი, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემა ეს არის სახელმძღვანელოების გრიფირება. ძალიან მნიშვნელოვანია, ვიტყოდი, რომ სახელმწიფომ განათლების სამინისტრომ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ის ტვირთი, რასაც ბავშვს დაუშვათ სურჩანთით სკოლისკენ მიაქანებს, შეუმსუბუქოს და არა მარტო ეს პროცესი ვიტყოდი პირველ რიგში, რომ ელექტრონულად პირველად წელს ელექტრონულად ხორციელდება გრიფირება, არის რამოდენიმე ეტაპი, რა თქმა უნდა, იქ დარეგისტრირება ავტორის, შემდეგ ელექტრონული რესურსების ატვირთვა, რა წიგნიც უნდა გამოიცეს, შემდგომ ეს ექსპერტ რეცენზენტების ჩართულობა და ასევე ამ პროცესში ელექტრონულად მონაწილეობა და ამ ყველაფრის ასე ვთქვათ შეფასება, საჯაროდ გამოტანა ამ პროცესის და განხილვა, რაც მთავარია, უნდა ითქვას, რომ თვითონ ეს პროდუქტები, რაც იქნება, სასწავლო რესურსები, ასე ვთქვათ, აუცილებლად იქნება უმეტეს ნაწილი ელექტრონული რესურსებითაც უზრუნველყოფილი. და არა მხოლოდ ელექტრონული რესურსებით, ხო? თუ წიგნი და იქნება ელექტრონული რესურსებიც იქნება, იქ ლინკის საშუალებით იქნება, კომპაქტ დისკის საშუალებით იქნება, თუ როგორც იქნება ელექტრონული რესურსებით, რათა კიდევ უფრო ჩართულობა მოყვეს ამ პროექტს, ბუქების და ბავშვმა თავის, ასე ვთქვათ, კომპიუტერში მოახდინოს ამის ინტეგრირება, კომპიუტერიდან წაიკითხოს ელექტრონულად, წიგნი არ ატაროს და აი ამ პროცესებს ძალიან აბალანსებს და უფრო მეტად სახალისოსაც ხდის. და რა ეტაპზე არის ახლა ეს პროცესი და რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას? დიახ, ეხლა სამინისტრო უკვე შინაარსობრივ ნაწილში მთლიანად არის ჩართული. თვითონ ამ ეტაპზე ხა რა ეტაპზეა ზუსტად კონკრეტულ დღეს და ვადას გამიჭირდება რო გითხრათ, თუმცა გეტყვით, რომ ეხლა ამ წუთას მიმდინარეობს უკვე არსებული რესურსების რეცენზენტების მიერ განხილვა და შეფასება. რასთავარია პროცესი უფრო მარტივი გახდა თუ პირიქით დამატებით? მე ვთვლი, რომ პროცესი ძალიან მოქნილი გახდა, ძალიან ეფექტური გახდა, ძალიან გამჭვირვალე გახდა და მე ვთვლი, რომ ეს პროექტი ძალიან წარმატებული იყო მთლიანად სამინისტროსა და ჩვენი ჩართულობით. ძალიან მცირედ რო რჩება და კიდევ ერთ თემას მინდა შევეხო, განათლების მართვის საინფორმაციო სისტემას და ეკონომიკის სამინისტროს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმდა. რას გულისხმობს ეს მემორანდუმი? კიდევ რა მოგეხსენებათ ეკონომიკის სამინისტროს სააგენტოს ჯიტას აქვს ძალიან დიდი გეგმები ეს ბაზაზე არსებული ყველა ინფრასტრუქტურა, რომელიც არის ხელმისაწვდომი ყველასთვის, წარმოადგენს ინოვაციებისთვის, საქართველოში ინოვაციებისთვის ძალიან დიდ ხელმისაწვდომს და საწყის ეტაპზე სტარტაპ პროექტების განსახორციელება და ასე შემდეგ. ჩვენ ვთვლით, რომ განათლების სისტემა და განათლების სისტემაში არსებული ყველა ის კომპონენტი, რომელიც მოიცავს როგორც ზოგად განათლებას, ისევე უმაღლეს და ასევე პროფესიულს, მნიშვნელოვანია, რომ ეს შესაძლებლობა, რომელიც ჯიტას აქვს, ინოვაციურს სააგენტოს აქვს, აუცილებლად ურთიერთთანამშრომლობის კომპონენტი შედგეს ეს თანამშრომლობა და ინოვაციების კუთხით ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, გეგმები და პროექტები არსებობს, რომელიც ჯერ რა თქმა უნდა არ შექმნილა, თუმცა გვაქვს იდეების დონეზე რა შეიძლება განხორციელდეს. თვითონ ჯიტასაც აქვს ძალიან ბევრი პროექტი, რომელსაც ჩვენ გვიზიარებს და ჩვენი თანამშრომლობას, ასე ვთქვათ, კარგად უყურებს და ჩვენს საომავლოდ თვლით, რომ ამ ინოვაციურ ტექნოლოგიებში და ზოგადად ყველანაირად ამ ინფორმაციების ხელმისაწვდომობაში და განვითარებაში ვთვლი, რომ ურთიერთთანამშრომლობით ძალიან ბევრ, ასე ვთქვათ, კაი მიზნებს. ეხლა ხანს გაფორმდა კონკრეტულად მემორანდუმში კონკრეტული ნაბიჯები ჯერჯერობით გაწერილი არ არის, თუმცა როგორც ვთქვი, ინოვაციების მიმართულებით ვთვლით, რომ ერთმანეთს ბევრ რამეში დავეხმარებით. და უსაფრთხო სკოლის ფარგლებში კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პროექტი და ძალიან მოკლედ რო გითხრათ, იმიტომ რომ ჩვენი დრო სამწუხაროდ იყო. მეგონი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. იცით თქვენ რომ რამდენი მნიშვნელოვანია უსაფრთხო სკოლა დღეს გასული, ასე ვთქვათ,
ცუდი მოვლენები, ცუდი ფაქტები რაც იყო, იმასთან მიმართებაშიც ვიტყოდი, ამას წინათ იყო დიდი კონფერენცია, სადაც შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად განათლების სამინისტრომ ჩაატარა და არასამთავრობო ორგანიზაციებიც იყვნენ მოწვეული, რა თქმა უნდა, და სპორტის ფედერაციიდან იყო კიდე წარმომადგენლობა. აუცილებელია რომ სკოლა გახდეს, რა თქმა უნდა, უსაფრთხო და მშობლების მხარე იყოს ის, რომ მშობელმა იცოდეს დარწმუნებით, რომ ბავშვი უსაფრთხოდ არის სკოლაში. ამისათვის რიგი ღონისძიებები აუცილებლად გატარდება როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროდან, ასევე განათლების სამინისტროდან და სპორტის, რომ სპორტით უფრო წახალისებული იქნას ჯანსაღი ცხოვრება და ბავშვები დაკავდნენ სპორტით. და ჩვენ ემისმა შექმნა ვებ-პორტალი, რომელსაც ქვია Be Friends, სადაც მანდატური სამსახური იქნება ჩართული და მანდატური სამსახურიდან ფსიქოლოგები და ცხელი ხაზი იქნება. ეს ვებ-პორტალი არის პირველ რიგში საინფორმაციო ხასიათის, რომ მშობელმაც და ბავშვმაც იცოდეს დაუშვათ რა დროს როგორ მოიქცეს, იქ თუ არის რაღაც ჩაგულის მომენტები, თუ ფსიქოლოგის დახმარებას ითხოვს ბავშვი ან მშობელი, არის ცხელი ხაზი, სადაც ანონიმურად შეუძლიათ დარეკონ და მიიღონ რიგი სერვისები. იქ არის რუკაზე აღნიშნული სხვადასხვა რეგიონში, ქვეყნის რეგიონში სად არის ცენტრები ფსიქოლოგის მომსახურების, რომელიც უშუალოდ მანდატური სამსახური ახორციელებს და ეს ელექტრონული რესურსი იხვეწება უფრო მეტად და ვითარდება და იქ ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, სხვა კითხვა რეჟიმის, პასუხის რეჟიმი შეიძლება შეიქმნას, ლაივ რეჟიმში მოხდეს დახმარება და ასე შემდეგ. ანუ ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი თემაა და მე იმედს ვიტოვებ, რომ თქვენ კიდევ არაერთხელ იქნებით ჩვენი სტუდიის სტუმარი და აუცილებლად ვისაუბრებთ აი ამ პროექტზე კონკრეტულად. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ვინც დარეგისტრირდებიან. დარეგისტრირებას აპირებენ, წარმატება უსურვოთ, რა თქმა უნდა. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო დიმიტრი ბერიძე, განათლების მართვის საინფორმაციო სისტემის უფროსი. ჩვენ საუბრობდით პირველ კლასელთა რეგისტრაციაზე, გემშვიდობები და იმედიან კვირას გისურვებთ. რადიო იმედი. ვუსმენთ ერთმანეთს. FM 105.9